გამარჯობა ტელეკომპანია გურჯაანის სტუდიიდან ახალ ამბებს ნინო სამნიაშვილი გაგაცნობთ. მთავრობა როგორც გადაწყვეტს, მაგრამ ჩვენთვის ლარზე ნაკლებია, ყურძენი არ უნდა იყოს. წელს მევენახეები უხმოსავალს ელოდებიან, რაფას თავაზობენ ღვინის კომპანიებს და ხელისუფლებას, რა უნდა ღირდეს 1 კილოგრამი რქაწითელის და საფერავის ჯიშის ყურძენი. დაახლოებით 3 ლარის ფარგლებში უნდა იყოს, რომ თავის თვითღირებულებაც დაფაროს. 469 აბიტურიენტიდან 116 ჩაჭრილი გურჯაანის რაიონში და 654-დან 193 ჩაჭრილი თელავში, რა შედეგით ჩააბარეს საატესტატო გამოცდები კახეთის მუნიციპალიტეტებში და რა მიზეზით ჩაიჭრნენ. ცოდნის დონე გამოამწვანეს ისე, რაც და მიიღეს ის რეალური შედეგი, რასაც იმსახურებდნენ. ჩაიჭრნენ იქ, სადაც არ მეცადინებდნენ თვითონ ბავშვები. რა ცვლილებებს საჭიროებს სასწავლო საგამოცდო პროგრამა და შესაძლებელი არის თუ არა, რომ ეროვნული გამოცდები გაუქმდეს და იგი საატესტატო გამოცდებმა ჩაანაცვლოს, თემაზე სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტის განათლების სპეციალისტი თამარ მოსიაშვილი ისაუბრებს. წინა საარჩევნო პერიოდში ყველა რეგიონში ჩასვლას და ტელევიზიით გამოსვლებს გეგმავ ბიძინა ივანიშვილის მიმართვა ღია წერილში და საზოგადოების განწყობა. შევხვდები, როგორ არა, არაფერი არ შეუსრულებია. დაპირებები რა თქვა, ეხლა ყველაფერი ეგრე არ არის, რომ ერთად დასრულდება. უნიკალური აღმოჩენა ფხოველში, რა იპოვეს ბარბარეს სახელობის ეკლესიის რეაბილიტაციისას. ეკლესია წლების განმავლობაში ძალიან ძიმ მდგომარეობაში იყო. საღამოში დაბის ეთერშია ტელეკომპანია გურჯაანის მთავარი საინფორმაციო გამოშვება. უნიკალური აღმოჩენა ფხოველში ბარბარეს სახელობის ტაძრის რეაბილიტაციის დროს სამი სამარხი აღმოაჩინეს. როგორც წარწერებიდან ირკვევა, ერთ-ერთი მათგანი ადამ ანდრონიკაშვილს, მეორე მის მეუღლეს, ხოლო მესამე სავარაუდოდ მათ შვილს ეკუთვნის. აქედანვე ირკვევა, რომ ბარბარეს სახელობის ტაძარი სწორედ ანდრონიკაშვილებს ეკუთვნოდათ. აღმოჩენის ადგილი და ტაძრის სარეაბილიტაციო სამუშაოები დღეს ეთერ თეთრაძემ და ელდარ ელიკაშვილმა დაათვალიერეს. აღმოჩენილი იქნა ანდრონიკაშვილების საგვარეულოს სამი საფლავის ქვა. ცნობები იმის შესახებ, რომ ფხოველში მდებარე წმინდა ბარბარეს სახელობის ეკლესია ანდრონიკაშვილების საგვარეულოს ეკუთვნოდა, ახლა აღმოჩენილმა ამ სამმა სამარხმაც დაადასტურა. როგორც წარწერებიდან ირკვევა, ერთ-ერთი მათგანი ადამ ანდრონიკაშვილს, მეორე მის მეუღლეს, ხოლო მესამე სავარაუდოდ მათ შვილს ეკუთვნის. ძეგლთა დაცვის სპეციალისტის თქმით, ისტორიულ ცნობებში ადამ ანდრონიკაშვილისა და მისი მეუღლის საფლავის ადგილის შესახებ ცნობილი ამ დრომდე არ იყო. გადმოცემით, ეს ეკლესია, როგორც აღნიშნე, ბარბარეს სახელობის ეკლესია მათი საგვარეული ეკლესია იყო. მაგრამ ვინაიდან ეკლესიის ჭერი ჩამონგრეული იყო და ეს საფლავები მოქცეული იყო ფაქტურად 1 მეტრას სისქის მიწისა და ნანგრევების ქვეშ, აქ არაფერი არ იკითხებოდა და მხოლოდ და მხოლოდ ჩატარებული მიწის სამუშაოების შედეგად იქნა ეს საფლავები ხელახლა აღმოჩენილი. ანდრონიკაშვილების სამარხები ფხოველში მდებარე მე-16 საუკუნის ბარბარეს სახელობის ტაძრის რეაბილიტაციისას იატაკს ქვეშ აღმოაჩინეს. ეკლესია წლების განმავლობაში სავალალო მდგომარეობაში იყო. ახლა კი ფონდ ქართუს დაფინანსებით მისი სრული აღდგენა მიმდინარეობს. ეკლესია წლების განმავლობაში ძალიან ძიმ მდგომარეობაში იყო. რამდენჯერმე დავაყენეთ მისი რეაბილიტაციის საკითხი და მიმდინარე წელს საქველმოქმედო ფონდ ქართუს დაფინანსებით დაიწყო ეკლესიის სარეაბილიტაციო სამუშაოები. გაზრახული არის ეკლესიის გადახურვის მთლიანი აღდგენა და აგრეთვე ძეგლის გარშემო რკინაბეტონის სარტყელის მოწყობა ეკლესიის კონსტრუქციული გაძლიერების მიზნით. თავადი ანდრონიკაშვილები სამხედრო და დიპლომატიურ ასპარეზზე გამორჩეულები იყვნენ. ადამ ანდრონიკაშვილი ქართლ-კახეთის სამეფოს პოლიტიკური და სამხედრო მოღვაწის ქიზიყის მოურავის რევაზ ანდრონიკაშვილის შვილი იყო. თავად ადამ ანდრონიკაშვილის შესახებ ისტორიული ცნობები მწირია, მხოლოდ ის არის ცნობილი, რომ მას 5 შვილი ჰყავდა. ჯერჯერობით სამარხების შესწავლა დაგეგმილი არ არის. ტაძრის რეაბილიტაცია ოქტომბერში დასრულდება. მევენახეები უხვი მოსავლის მოლოდინში, წელს კახეთში ატმის მსგავსად ყურძნის მოსავალიც დიდი იქნება, თუმცა მევენახეები შიშობენ, რომ თუ 1 კილოგრამი რქაწითელის ფასი ლარზე ნაკლები იქნება, მოსავალმა შესაძლოა თვითღირებულებაც ვერაანაზღაუროს და ზამთრის სარჩოს გარეშე დარჩნენ. ისინი ყურძნის რეალიზაციაში დახმარებას ხელისუფლებას თხოვენ. დღეს მევენახეების პრობლემები ვერა იეშვილმა მოისმინა. წელს კახეთში ყურძნის უხმოსავალს ელოდებიან. მევენახეებს მოლოდინი აქვთ, რომ შარშანდელისგან განსხვავებით წელს უკეთეს ფასად გაყიდიან. ისინი ითხოვენ, რომ 1 კილოგრამი რქაწითელის ფასი მინიმუმ ლარნახევარი, საფერავის კი 3 ლარი იყოს. აი, ეს მთავრობა როგორც გადაწყვეტს, მაგრამ ჩვენთვის ლარზე ნაკლებია, ყურძენი არ უნდა იყოს. ლეხისთვის კი ნა სუბსიდიაც დაამატონ, კი ნა
სუფთა გადაგვიხადოს ქარხნემა. მევენახეების თქმით, ყურძნის მოვლა ყოველ წელს უძვირდებათ. მოიმატა როგორც მუშახელის, ასევე შხამქი მიკატების ფასმა. თანხის დაზოგვის მიზნით ბევრი ცდილობს მუშახელი აღარ დაიხმაროს და თავად დაამუშაოს ნაკვეთი. ახეშნილი გიორგი კობიაშვილი სწორედ ერთ-ერთი მათგანია, ვინც 60-ს მიასად ვენახს მარტოულის. მისი ინფორმაციით, წელიწადში 400 ლარიდან 500 ლარამდე მხოლოდ შხამქი მიკატებს შეხარჯება. ამბობენ, რომ ყურძენი თუ ლარზე ნაკლები ეღირება, არათუ სარგებლოს ნახავენ, არამედ ხარჯებსაც კი ვერ დაფარავენ. ისინი ხელისუფლებას ყურძნის რეალიზაციაში დახმარებას და ფასების დარეგულირებისაკენ მოუწოდებენ. მაგალითად, საფერავი უფრო შრომატევადია, მეტ მოვლას საჭიროებს, მწვანე ოპერაციებს და დაახლოებით 3 ლარის ფარგლებში უნდა იყოს, რომ თავის თვითღირებულებაც დაფაროს და გლეხმაც რაღაცა მოგება ნახოს და ქაცითელი დაახლოებით ლარნახევარი. ეხლა გლეხს ურჩევნია 2 ლარი იყოს, იმისთვის რომ ეს შხამქი მიკატები იგრია დაძვირებული, რომ იმ თვალებით იმ ნაფასურს მაინც ვერიგებს ადამიანი. ის უფრო სასარგებლო იქნებოდა, რომ 2 ლარი ყოფილიყო, მაგრამ ეს 2 ლარი არ იქნება მაინც. წელიწადში მინდა 1-3000 ლარი. და ყურძენი კიდე ნაღიებს ეხლა 94-ის და 70 და 50 და მაინც ო ლანახევარზე ქვეით უნდა იყოს, არ უნდა იყოს ლანახევარზე ქვეით ყურძენი. ამდენი თანხები ჯდება, ამდენი მოვლა და წვალება უნდა და შრომა უნდა და ცოდონი ვარ ჩვენ სადაც ვეხ. რთველი 2017 წლისთვის მზადება დაიწყო სოფლის მეურნეობის სამინისტრომაც. გასულ წელს ისინი მევენახეებს 33 მილიონი ლარით დაეხმარნენ. წელს სუბსიდია რომ იქნება, ეს უკვე ცნობილია, თუმცა რამდენი და რა ფორმით, ამაზე ოფიციალურ კომენტარს ჯერჯერობით არ აკეთებენ. წინასაარჩევნო პერიოდში ყველა რეგიონში ჩასვლას და ტელევიზიით გამოსვლებს უგეგმავა. ეს განცხადება ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა ბიძინა ივანიშვილმა ღია წერილში გააკეთა, რომლის საშუალებითაც თანამოქალაქეებს მიმართა და კიდევ სხვა საკითხებზეც გააკეთა აქცენტები. როგორ აფასებენ ივანიშვილის ამ ინიციატივას გურჯაანში და აპირებენ თუ არა შეხვედრას მასთან, რესპონდენტები დღეს გიორგი ბაღანაშვილმა გამოკითხა. რატო არ შეხვდები? შეხვდები. დაპირებები რა თქვა, ეხლა ყველაფერი ეგრე არ არის, რომ ერთნაირად ასრულდება. ასრულდა ძალიან ბევრი რამე და ასრულდება კიდე ცხოვრება და გაგრძელდება ესე. აბა ეხლა ერთნაირად ვინ აღშენებულა? არაფერი არ შეუსრულებია. მე მაგალითად არ მომეწონა იმის დაპირებები, არაფერი არ შესრულდა. თუ შეხვდებით ეხლა თქვენ? არა. ნუ არც მთავრობას არ შეუსრულებია და ეგ როგორ შეასრულებდა. მაგრამ მაინც ისე შევჩეული ჭირი გურჩევნია შეუჩეველს, ხო იცი? ანუ შეხვდებით ბიძინა ივანიშვილს? კი, შეხვდებით. სოფლიში რა ხალხი თუ არ იყო და მაშინ უფრო კარგად ვიყავით ვიდრე ახლა. ადრე. ანუ თუ შეხვდებით ერთად თქვენ? არა. ზოგი შეასრულა, ზოგი არა ალბათ. რატომ შეხვდები? როგორ არა, ყველა შეხვდები. მე ყველას აზრი მაინტერესებს. მე მგონი ცუდი არ იქნება რომ შეხვდები და მე ვფიქრობ რომ აი ხალხთან რო უფრო მიახლოვდეს, ჯობია რომ შეხვდეს ხალხს. საატესტატო გამოცდების არასახარბიელო შედეგები. გამოსაშვებ გამოცდებზე ჩაჭრილი მოსწავლეები საატესტატო ტესტირებას მომავალ წელს ჩააბარებენ. ეროვნულ გამოცდებზე გასასვლელად გადახდილი რეგისტრაციის თანხა კი უკან დაუბრუნდებათ. წელს ზოგადი განათლების დამადასტურებელი დოკუმენტის გარეშე საქართველოს მასშტაბით რამდენიმე ათასი მოსწავლე დარჩა. მათმა უმრავლესობა მინიმალური კომპეტენციის ზღვარი ვერ გადალახა. განსაკუთრებით ცუდი შედეგი კი უცხო ენასა და მათემატიკაში აქვთ. რამდენი აბიტურიენტი ჩაიჭრა საატესტატო გამოცდებზე კახეთის მასშტაბი და რა გახდა მიზეზი? საკითხით ეკა თეთრაძე დაინტერესდა. გამოსაშვებ გამოცდაზე ჩაჭრილ 2900 მოსწავლეს, რომლებიც ერთიან ეროვნულ გამოცდებზე გასვლას აპირებდნენ, რეგისტრაციაში გადახდილი თანხა 40-50 ლარის ოდენობით უკან დაუბრუნდებათ. უკვე ცნობილია ისიც, რომ ჩაჭრილ მე-12 კლასელებს მე-11 კლასელების გამოცდებზე ხელახლა გასვლის საშუალება არ მიეცემათ. ისინი გამოცდას მომავალ წელს ჩააბარებენ. რაც შეეხება ჩაჭრილთა საერთო რაოდენობას, განათლების სამინისტროს ინფორმაციით მონაცემები ამ დრომდე ზუსტდება. ჩაიჭრნენ იქ, სადაც არ მეცადინებდნენ თვითონ ბავშვები. გურჯაანის მუნიციპალიტეტის საჯარო სკოლებში 479-12 კლასელიდან მინიმალური კომპეტენციის ზღვარი დაახლოებით 70-მა ვერ გადალახა. რესურსცენტრის ინფორმაციით, მოსწავლეებს განსაკუთრებით უცხო ენისა და მათემატიკის გამოცდის ჩაბარება გაუჭირდათ. დალიმინდიაშვილი საერთო შედეგს უარყოფითად არაფასებს, თუმცა ამბობს, რომ ჩაჭრის მიზეზი არც ტესტების სირთულე და არც სკოლაში სწავლის დონე არ გამხდარა. შაშანდელთან შედარებით მდგომარეობა არსებითად არ არის გაუარესებული, მაგრამ არც გაუმჯობესებულია. მაგრამ შედეგი ის რაც დადგა არის რეალური. ბავშვებმა ძალიან კარგად დაინახეს,
რომ მოსავლე, რომელიც არ მეცადინეობს, არ დადის არესრება გაკვეთილებს, არ რჩება აბიტურის საათებზე, შესაძლებელია დიდი ალბათობით იყოს წარუმატებელი გამოსავლო გამოცდებზე და ეს ალბათ ტყუის სასწავლებელი იქნება არამარტო ბავშვებისაც, არამედ მოზრდილებისთვისაც, რომ ბავშვს უფრო მეტად მიაქციონ ყურადღება, რომ იაროს მან სკოლაში. იგივე აზრს აფიქსირებს ახაშნის საჯარო სკოლის დირექტორიც. აქ 29 მოსწავლიდან 6 ჩაიჭრა. ნონა კობიაშვილი განმარტავს, რომ ზღვარი სწორედ იმ მოსწავლეებმა ვერ გადალახეს, ვინც სკოლაში კარგად არ სწავლობდა. ბავშვი თუ მომზადებულია, ბავშვი თუ სწავლობდა, ის ელემენტარულად დაძლა და გეცრა. რაც საგანგაშო ტესტები, როგორ თვითონ ამბობენ, არ ყოფილა. მაგრამ ცოდნის დონე გამოამწვანეს ისე, რაც იცოდნენ და მიიღეს ის რეალური შედეგი, რასაც იმსახურებდნენ. მე ასე ვთვლი. 694 მოსწავლიდან 193 ჩაიჭრა თელავის მუნიციპალიტეტის საჯარო სკოლებში. საგანმანათლებლო რესურსენში ფიქრობენ, რომ ეს შედეგები არასახარბიელოა. შედეგი აი ეს აქვს და რან გამოიწვია, უნდა გითხრათ, რომ ამის ანალიზი ჯერ არ გავიკეთებია, ფიქრობთ ანალიზის გაკეთებას და მივალთ ალბათ შესაბამისას კნამდე და ალბათ შესაბამისი რეაგირებებიც იქნება ჩვენი მხრიდან, რა დავაკეთეთ, რა ვერ დავაკეთეთ და რა გვაქვს გასაკეთებელი, რომ აი ესეთი შედეგები არ იყოს. შედეგი, რა თქმა უნდა, სახარბიელო არ არის. სულ გამოსაშვებ გამოცდებზე საქართველოს მასშტაბით 47000-მდე მოსწავლე იყო დარეგისტრირებული, მაგრამ ატესტაცი ის ვერ აიღებს, ვინც ბარიერს ერთ საგანში მაინც ვერ გადალახავს. წელს ისევე როგორც გურჯაანის სკოლებში, მთელი საქართველოს მასშტაბით გამოიკვეთა, რომ ჩაჭრთა რაოდენობა შედარებით მაღალი მათემატიკასა და უცხო ენაშია. თავად ჩაჭრილი მოსწავლეები სატელევიზიო კომენტარს არ აკეთებენ. რამ განაპირობა საატესტატო გამოცდების არასახარბიელო შედეგები და რა ცვლილებებს საჭიროებს სასწავლო საგამოცდო პროგრამა, ამ თემაზე საუბარს სტუმართან ერთად განვაგრძობთ თბილისიდან გვერთვება სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტის განათლების სპეციალისტი თამარ მოსიაშვილი. ქალბატონ თამარ, დიდი მადლობა, რომ ჩვენს გადაცემაში იღებთ მონაწილეობას. წელს საატესტატო გამოცდებზე გურჯაანის რაიონში 116 აბიტურიენტი ჩაიჭრა, თელავში 193. საქართველოს მასშტაბით კი რამდენიმე 1000 მოსწავლე აბიტურიენტმა ვერ გადალახა ბარიერი. თქვენ რას უკავშირებთ, რა მოხდა წელს, რა შეიცვალა, რომ მათ ასეთი ცუდი შედეგი აჩვენეს? სტამბობით მე ვასალობთ თქვენს ტელემაყურებლებს. მე არ მემაჩნია, რომ რაიმე შეიცვალა, ამ მდგომარეობა გაუარესებულია ან გაუმჯობესებულია. მთავარი არის, რომ როდესაც ამ ციფრებს შევხედავთ, ამგვარად შევაფასოთ, სულ რამდენი მოსწავლე გავიდა საატესტატო გამოცდაზე, რამდენმა გადალახა ბარიერი, რამდენმა ვერ გადალახა ბარიერი. და ვთქვათ, რომ ამდენმა პროცენტმა ჩააბარა გამოცდა და ვთქვათ, გარკვეულმა რაოდენობამ, ვთქვათ, პროცენტმა არ ჩააბარა, ვერ ჩააბარა გამოცდა. შესაბამისად, მისთვის იქნება ბარიერი უმაღლეს სასწავლებელში ჩაბარება. ახლა ზოგადად, როდესაც ჩვენ ამ საკითხებს ვკვლავდებით, ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოება კრიტიკულად შეაფასოს თვითონ საგამოცდო სისტემა, რომელიც საქართველოში მოქმედებს. საგამოცდო სისტემა საქართველოში არის საკმაოდ რთული და სირთულეში ძირითადად გულისხმობ გამოცდების რაოდენობას, რომლისთვისაც მომზადება ხდება სკოლის დამთავრებელი კლასის მოსწავლეს. კერძოდ, მას უწევს მოემზადოს გამოცდისთვის და ჩააბაროს 8 საატესტატო გამოცდა 4-ე 11 კლასში და 4-ე 12 კლასში და ასევე უწევს ეროვნული გამოცდების ჩაბარება. ანუ ბოლო ორი წლის განმავლობაში მოზარდის ძირითადი მიზანი გახლავ გამოცდების ჩაბარება, იმიტომ რომ მან შემდგომი შემდგომ შესწყოს განათლების გაგრძელება. მე ვფიქრობ, რომ როდესაც ჩვენ საუბრობთ ზოგადად საქართველოს განათლების სისტემის მდგომარეობაზე, მნიშვნელოვანია ციფრებს მიღმაც დავინახოთ ძალიან ბევრი რამ და არ ძალიან ძილად შევაფასოთ სიტუაცია და არ ძალიან სრულად. ანუ ვთქვათ, რამდენმა მოსწავლემ ჩააბარა გამოცდა და ვთქვათ, რომ ეს აღემატება იმ მოსწავლეების გაცილებით, სამჯერ ოთხჯერ აღემატება იმ მოსწავლეების რაოდენობას, რომლებმაც ეს გამოცდა ვერ შეაფასა. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოებამ კრიტიკულად გაიაზროს, რამდენად მნიშვნელოვანია ამდენი განოცდის ჩაბარება, რადგან ამ
გამოსების უკანაში თითოეული ჩვენგანი ღებულობს მონაწილეობას მის დაფინანსებაში ხო სახელმწიფო აფინანსებს ამ გამოსებს რაღაცა ტიპის ცვლილებების დრო ხო არ დადგა რაშიც გულისხმობ გამოცდების რაოდენობის შემცირებას და თუნდაც უმაღლეს სასწავლებელში ჩაბარების პროცესის გამარტივებას არ დავარქმევდი და ვთქვათ სკოლის როლის გაზრდას. ქალბატონ თამარ, თქვენ მსგავსად შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელიც ამბობს, რომ საგანგაშო არაფერია და სტატისტიკა მკვეთრად არ გაუარესებულა. თუმცა, თუნდაც გურჯაანის რაიონის მაგალითს თუ ავიღებთ, წინა წელთან შედარებით უფრო მეტი აბიტურიენტი ჩაიჭრა. თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია, რა სირთულის იყო საატესტატო გამოცდები? სამწუხაროდ, მე არ მქონია, არ მქონდა საშუალება, რომ შარშანდელი მონაცემები შემედავრებინა წლევანდელი მონაცემებისთვის. რაოდენობრივ მონაცემებს გულისხმობ, შეიძლება თქვენ მართალი ბრძანდებით, უბრალოდ ვერც დაკეთებით და ვერც შეგეწინააღმდეგებით, ხოლო რაც შეეხება ტესტების სირთულეს, მე არ მაქვს საშუალება, რომ შევაფასო ტესტების სირთულე კონკრეტულად, რადგან არც მათემატიკოსი არ გახლავართ, თუმცა რომ მათემატიკა ძალიან მყარდა და ვიცი ეს საგანი, მაგრამ არ მაქვს შესაბამისი კომპეტენცია, რომ ტესტების სირთულე შევა და რომ საშევაფასო და ამასთან ერთად კომპეტენციაც რომ მქონდეს, მაშინ კარგის გამოცდების ტესტები უნდა იყოს საჯარო. არის თუ არა საჯარო, გამოყენებინი აქ კარგის ტესტები, ეს არ მგონია რომ იყოს საჯარო. ანუ საშუალება ეს რთული იყო თუ მარტივი, მე არ მაქვს ამაზე ვისაუბრო, რადგან ნიმუშები არ არის ხელმისაწვდომით, ასევე არ ვარ კონკრეტული საგნის სპეციალისტი. აი ამის მაგიდოდა, რაც შეეხება ზოგადად რა ტესტებით მომინდა ხავს, კარგის გამოცდის ტესტები, ცოტა მე მიმეჩნია რომ ეს არ არის რთული ტესტები და საერთოდ ამ ტიპის ტესტებზე ფინანსების დახარჯვაც ზედმეტი. ქალბატონ თამარ, თქვენ ახსენეთ, რომ აბიტურიენტებს ბევრი გამოცდის ჩაბარება უწევთ, ასევე მშობლები, პედაგოგების გარკვეული ნაწილი საუბრობს, რომ წელს საატესტატო გამოცდები იმ მიზეზით იყო გართულებული, რომ თანდათან იგეგმება სისტემის შეცვლა, ეროვნული გამოცდების გაუქმება და უმაღლესი ჩაბარება საატესტატო გამოცდების ქულებით. თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ ამასთან დაკავშირებით, რამდენად შეესაბამება ეს მოსაზრება რეალობას? ეს საკითხი განიხილებოდა და 2012 წელს, რადგან ზოგადად საზოგადოებამ ისიც უნდა გაიაზროს კარგად, რომ ამჟამად ცენტრალიზებულად ადმინისტრირებული ორი ტიპის გამოცდა. ერთი ეგრეთ წოდებული კარგის გამოცდა, რომლის ჩაბარებაც მოსწავლეს აძლევს, ასე ვთქვათ, საბუთს, რომ მან დაამთავრა სკოლა, და მეორე ეროვნული გამოცდები. ამ ყველაფერს გამოცდების ეროვნული ცენტრი ცენტრალიზებულად ატარებს, ხო? დაფიქრდეს, საზოგადოება საჭიროა ორი ტიპის გამოცდების ცენტრალიზებული ჩატარება. მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი გამოცდაა და სახელმწიფო აუცილებლად უნდა წავიდეს გამოცდების შემცირების მიმართულებით. ზოგადად მიმაჩნია რომ ძალიან ბევრი გამოცდის ჩაბარება უხდება ჩვენს მოსწავლებს და აი ამ გამოცდის, განსაკუთრებით კარგის გამოცდის შედეგები პრაქტიკულად არ წაჩვენებს ამ მოსწავლეების თონას. ქალბატონ თამარ, ესე იგი თქვენ მომხრებძანდებით, რომ ეროვნული ან საატესტატო გამოცდები გაუქმდეს? მე ვიქნები მომხრე ზოგადად გამოცდების რაოდენობის კვეთრი შემცირების. მე ვარ მომხრე და ძალიან მომეწონებოდა თუ გამოცდები, რა ტიპის გამოცდის ჩაბარება მოეთხოვება სტუდენტს ამის განსაზღვრაში მონაწილეობას მიიღებენ უნივერსიტეტები და მე ძალიან მომხრე ვიქნებოდი, რომ სტუდენტობისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყოს სკოლაში სწავლის 12-წლიანი პერიოდი. რას აკეთებს ბავშვი სკოლაში, როგორ სწავლობს, რა ტიპის საქმიანობებში ხდებოდა მონაწილეობას, აი ესეც რომ იქნას გათვალისწინებული. მე არ მგონია, რომ კარგი გზა იყოს მხოლოდ გამოცდებით სტუდენტობის მოპოვება. ამ შემთხვევაში რა გამოდის? 12 წელი სწავლობს სკოლაში, შემდეგ არის უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულება და სკოლასა და უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებას შორის არ არის ხიდი, არ არის კავშირი და ამ უფლებას იძლევა სახელმწიფო
იწყება უპრეცედენტოდ მაღალი გამოცდების რაოდენობით. Კერძოდ, კიდევ ვიმეორებ, 8 გამოცდა, ეგრეთ წოდებული კატის გამოცდა და პლუს 4 ეროვნული გამოცდა. კავშირი ზოგადად საგანმანათლებლო სკოლასა და უნივერსიტეტს შორის ბუნებრივი ხიდი, ასე ვთქვათ, არსებობს და მათ შორის დგას, ვთქვათ, სახელმწიფო უწყება. უნივერსიტეტს არ ეკითხებიან, მაგალითად, საინჟინრო ფაკულტეტზე მას რა პრეტენზიის სტუდენტი ჭირდება და რომელი გამოცდის ჩაბარება იქნებოდა უმჯობესი და ასევე სკოლას არ ეკითხებიან, რას აკეთებს ბავშვი თოკიცმის განმავლობაში. აი ეს ძალიან სერიოზული ხარვეზია ჩვენი სისტემის და ძალიან კარგი იქნებოდა, თუ ქვეყანა დაიწყებდა ამ მიმართულებით ცვლილებების განხორციელებას. დიდი მადლობა თბილისიდან გვერთვებოდა სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტის განათლების სპეციალისტი თამარ მოსიაშვილი. დელტა სეტყვის საწინააღმდეგო სისტემა 24 საათიანი მუშაობის რეჟიმზე გადავიდა. დელტა საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსის თამარ გვარიშვილის ინფორმაციით, გუშინ, თელავსა და ახმეტაში ღრუბლის დაშლა მოხდა. მისივე თქმით, სეტყვის საშიშროება ყოველდღია, ამიტომ სისტემის განახლება ეტაპობრივად ხდება, რათა სტიქიის რისკი მინიმუმამდე შემცირდეს. სამი დღეა ყოველ საღამოს მიმდინარეობს ღრუბლის დაშლა. თელავის რაიონი, ახმეტის რაიონში, გუშინაც დაახლოებით 4 ათეული გასროლა იყო, გუშინწინ 9 ათეული დაახლოებით. მიმდინარეობს ისევ სამუშაოები, ისევ იწვრთება ეტაპობრივად ყველა დანადგარი, მაგრამ როგორც გითხარით, ყოველდღიურად არის სიტყვის საშიშროება და ამიტომ ყოველდღიურად ხდება სროლები. უნიკალური სამკურნალო ტალახით განთქმულმა განახლებულმა კურორტმა ახტალამ სეზონი ოფიციალურად გახსნა. პროცედურების მისაღებად კურორტს ამ დროისთვის, როგორც ადგილობრივი, ისე მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან 24 დამსვენებელი სტუმრობს. კურორტს ერთდროულად 70 დამსვენებლის მიღება შეუძლია. ახტალაზე სეზონი ნოემბრის დასაწყისში დასრულდება. არამდგრადი ამინდები და ხანმოკლე წვიმა ელჭექით კახეთში ამ კვირაშიც შენარჩუნდება. მეტეოროლოგების ინფორმაციით მოსალოდნელია სეტყვაც. როგორც გარემოს ეროვნულ სააგენტოში აცხადებენ, აღმოსავლეთ საქართველოში 30-31 მაისს და 1 ივნის არის მაქსიმალური ტემპერატურა 27-29 გრადუსი იქნება. წვიმიანი ამინდები კი კახეთში 2 ივნისამდე შენარჩუნდება. გამოშვებას რეგიონს გარეთ განვითარებული მოვლენებით განვაგრძობთ. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა და სლოვაკეთის პრეზიდენტმა ანდრეი კისკამ საქართველოს-სლოვაკეთის ბიზნეს ფორუმი გახსნეს. ფორუმზე განიხილეს ორ ქვეყანას შორის თანამშრომლობის საკითხები ისეთი მიმართულებით, როგორებიცაა ენერგეტიკა, ინფორმაციული ტექნოლოგიები, ტრანსპორტი, ლოჯისტიკა, ინფრასტრუქტურა და ვაჭრობა. ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება. ეს არის შესაძლებლობა სლოვაკიის ინვესტორებისათვის, რომ გამოიყენონ ის შესაძლებლობები, რომელიც საქართველოს გააჩნია, მათ შორის იმავე ევროკავშირთან ურთიერთობაში, რასაც იძლევა ღრმა და ყოველსმომცველი თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება და ასევე ქართველი ინვესტორებისათვის გამოიყენონ ის შესაძლებლობა, რასაც მას აძლევს სლოვაკი პარტნიორების შესაძლებლობები. ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი თემაა, მათ შორის როგორც საქართველოს პრემიერ-მინისტრმა, ისე სლოვაკეთის პრეზიდენტმა ისაუბრეს ამ თემებზე და ვფიქრობ, რომ ძალიან ნათელი პერსპექტივებია თანამშრომლობის. ფორუმის გახსნამდე კი სლოვაკ კოლეგა საქართველოს პრეზიდენტმა უმასპინძლა. დახვედრის ოფიციალური ცერემონიის შემდეგ სლოვაკეთისა და საქართველოს პრეზიდენტები ერთმანეთს პირისპირ და გაფართოებულ ფორმატში შეხვდნენ. საგარეო ურთიერთობათა მდივნის თენგიზ ფხალაძის განცხადებით განხილული იქნა ურთიერთობის ფორმატში არსებული ყველა საკითხი. პრეზიდენტმა ყურადღება გაამახვილა ევროპულ და ევროატლანტიკურ ინტეგრაციაზე და ამ გზაზე არსებულ საკითხებზე. ასევე მივაწოდოთ ინფორმაცია, თუ როგორ ემზადება საქართველო ვარშავის სამიტისათვის ის პროგრესი, რასაც საქართველო ელის ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით სლოვაკეთი მოგხსენებად ხდება ევროკავშირის თავმჯდომარე ქვეყანა 1 ივლისიდან. აქედან გამომდინარე ამ საკითხების განხილვა იყო ძალიან მნიშვნელოვანი. ასევე განხილული იქნა ნიშეგრადის ჯგუფთან თანამშრომლობის ფორმატი. გარდა ამისა, უსაფრთხოების გარემო საქართველოს პრეზიდენტმა მიაწოდა ინფორმაცია სლოვაკეთის პრეზიდენტს ოკუპირებულ ტერიტორიებზე შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით და ძალიან ბევრი საომავლო, საკმაოდ პერსპექტიული პროექტი დაისახა.
84 გვერდიანი გზავნილი საქართველოს მოსახლეობას საქართველოს ყოფილი პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი ღია წერილს აქვეყნებს, რომელშიც აცხადებს, რომ სურს მოსახლეობას ანგარიში ჩააბაროს. ექს-პრემიერი წერილში ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ქვეყნის ეკონომიკურ მიღწევებზე, საგარეო ვალის ინვესტირებით შეცვლასა და სააკაშვილის მართველობის რეჟიმზე ამახვილებს ყურადღებას. ბიზნესმენი ასევე განმარტავს პოლიტიკაში მოსვლის მიზეზსაც და ამხელ სამომავლო გეგმებს. იგი როგორც წერილიდან იტყობინება, წელს წინა საარჩევნო კამპანიაში ჩართვას აქტიურად გეგმავს. შინაგან საქმეთა მინისტრი გიორგი მღებრიშვილი მოლდოვის რესპუბლიკის ელჩ გეორგე ლეუკას შეხვდა. შეხვედრა გაცნობითი ხასიათის იყო. მხარეებმა ორი ქვეყნის სამართალდამცავ სტრუქტურებს შორის არსებულ მჭიდრო თანამშრომლობასა და სამომავლო ურთიერთობების განვითარებაზე იმსჯელეს. გიორგი მღებრიშვილმა გეორგე ლეუკას შინაგან საქმეთა სამინისტროში მიმდინარე და დაგეგმილი რეფორმები გააცნო. შინაგან საქმეთა მინისტრმა ყურადღება გაამახვილა შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემიის, როგორც რეგიონული სასწავლო ცენტრის ჩამოყალიბებაზე, სადაც მომზადება სხვა ქვეყნების მართალდამცველებიც გაივლი. გამოშვება სიცხოვეთის ახალი ამბებით განვაგრძობთ. თურქეთის პარლამენტმა ქვეყნის ახალ პრემიერ-მინისტრ ბინალ ილდირიმსა და მინისტრ კაბინეტს ნდობა გამოუცხადა. მთავრობის მეთაურის სასარგებლოდ 115 დეპუტატმა მისცა ხმა, წინააღმდეგი კი პარლამენტის 128 წევრი აღმოჩნდა. როიტერის ინფორმაციით, ქვეყნის წარმომადგენლობა ბითმა ორგანომ მთავრობის მეთაურის საკანონმდებლო პროგრამაც მოიწონა. ბინალ ილდირიმი თურქეთის მართველი პარტიის თანადამფუძნებელი. ილდირიმმა მთავრობის მეთაურის პოსტზე აჰმედ დავუთოღლუ ჩაანაცვლა, რომელიც პრეზიდენტთან რამდენიმე კვირიანი დაზაბული ურთიერთობის შემდეგ თანამდებობიდან გადადგა. ერაყის სახელისუფლებო ძალებმა ქალაქ ფალუჯის დასაბრუნებლად შეიარაღებული თავდასხმა დაიწყეს ირანის ჯარის. ერთ-ერთი მეთაურის განმარტებით ქალაქზე შეტევა სამი მიმართულებით ხორცელდება. ჯარის დიდი ნაწილი კი უკვე ქალაქშია შესული. გავრცელებული ინფორმაციით, საჰერო თავდასხმებს ამერიკის შეერთებული შტატების კოალიცია ახორცელებს. ფალუჯის დაბრუნების სპეცოპერაციაში ერაყის ავიაციაც მონაწილეობს. ქალაქი ტერორისტული დაჯგუფება ისლამური სახელმწიფოს დასაყრდენად ითვლება. ფალუჯი დედაქალაქ ბაღდადიდან 50 კილომეტრის დაშორებით მდებარეობს. გერმანიის სამხრეთ-დასავლეთ ნაწილში ძლიერი წყალდიდობის შედეგად სამი ადამიანი დაიღუპა. ამის შესახებ ადგილობრივი მედია წერს. გავრცელებული ცნობით დაღუპულებს შორის ერთი მეხანძრეა, რომელიც მამაკაცის გადარჩენას ცდილობდა. რეგიონში წყალდიდობა რამდენიმე დღიანმა გადაუღებელმა წვიმამ გამოიწვია. სტიქიამ დააზიანა საცხოვრებელი სახლები და ელექტროგადამცემი ხაზები. ახლა კი საინტერესო ამბები, რომელებიც პალიტრა TV-მ და პალიტრა News-მა გავრცელა. რუსეთში მცხოვრე მამო ჯახმა მედიის ყურადღება მიიპყრო. მიზეზი კი ის არის, რომ წყვილი სვეტლანა და იური პატელენკოები 23 წლის დათვთან სტიოპასთან ერთად ცხოვრობენ, რომელიც 126 კილოგრამს იწონის. ისინი დათვთან ერთად ტელევიზორს უყურებენ, წიგნს კითხულობენ და ერთად საუზმობენ. სიმსუქნე შესაძლოა გადამდებად ჩაითვალოს. უახლესი კვლევის მიხედვით სიმსუქნის გამომწვევი მთავარი მიზეზი არა კუჭნაწლავის მიკროფლორის დისბალანსი, არამედ ის ბაქტერიებია, რომლებიც ზედმეტი წონის მქონე ადამიანის ორგანიზმში ბუდობს. ირკვევა, რომ ეს ბაქტერიები ორგანიზმში შეღწევისას მიკროფლორის რღვევას და სიმსუქნის გამომწვევ ერთგვარ ჯაჭვურ რეაქციას იწვევს. დღის სხვა ამბები. ლოს-ანჟელესის ოპერაში ლა ბოჰემის დებიუტი გაიმართა, რომელშიც მიმის როლს ქართველი ვარსკვლავი ნინო მაჩაიძე ასრულებს. მეცო-სოპრანომ ადგილობრივ მედიასთან მიცემულ ინტერვიუში ამ როლს მნიშვნელოვანი უწოდა და აღთოვანებულია, რომ ოპერამ კრიტიკოსებისა და მაყურებლის დიდი მოწონება დაიმსახურა. რუსეთში მუსიკალური პრემიის დაჯილდოების ცერემონია გაიმართა, სადაც გამარჯვებულები გამოავლინეს. შოუში მონაწილეობა ქეთა თოფურიამაც მიიღო, რომელმაც ჯგუფ სენტრთან ერთად ერთობლივი ჰიტი დალეკო შეასრულა. მოგვიანებით ქეთამ ნომინაცია წლის დედაში გაიმარჯვა, თუმცა სცენაზე ჯილდოს ასაღებად არ ასრულა. გიორგი აბურჯანიას ხიმნასტიკი ესპანეთის სეგუნდა დივიზიონის 51 ტურში ლუგოს ესტუმრა და ანგარიში 3-0 დაამარცხა. ქართველმა ფეხბურთელმა შეხვედრა ძირითადად შემადგენლობაში დაიწყო და მატჩი სრულად ჩაატარა. ამ გამარჯვების შემდეგ ხიმნასტიკს 60 ქულა აქვს და სატურნირო ცხრილში მესამე ადგილზეა. ამინდი ტელეკომპანია გურჯაანის ეთერში.
ასეთი იყო დღევანდელი საინფორმაციო გამოშვება. მე ნინო სამიაშვილი ხუთშაბათამდე გემშვიდობებით ნახვამდის.